თუ შეიძლება სისხლის სამართალთანაც არის კავშირი და კონსტიტუციურ სამართალთანაც. თქვენი აზრით, იქნება თუ არა დანაშაული პრეზიდენტმა, რომ შეიწყალოს ძმა, რასაც დედმამიშვილის სიყვარულით ახსნის? არა, შეუზღუდავია ეს კანონის ანუ შეწყალება, შეწყალების უფლებამოსილება პრეზიდენტს აქვს და ნებისმიერი მოქალაქის მიმართ შეუძლია განახორციელოს ეს. კეთილი. რა მოტივით იქნება ეს დედმამიშვილობის სიყვარულით თუ ისე? მე მგონი ამ შეთანხმებას არ ვხედავ. აქვე ჩაგეკითხებით. შეუძლია თუ არა პრეზიდენტს ადმინისტრაციულ სახდელ დადებული პირი შეიწყალოს? არა, იმიტომ რომ ეს წერია მშავდებული შეწყალების უფლება აქვს. კეთილი. კონსტიტუციის ნორმათა ავტონომიური განმარტების პრინციპის შესახებ თუ გსმენიათ ბატონო ბაატა? როგორ?